მძიმე ცეცხლმტყორცნი სისტემა, იგივე ტიაჟოლაია, აგნემიოტნაია სისტემა, ანუ ტოს-1 ბურატინო და მისი მემკვიდრე ტოს-1 ალფა სონცეპიოკი, საბჭოური ფესვების მქონე კიდევ ერთი ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემის ტიპს წარმოადგენს, რომელიც ამ დრომდე ერთ-ერთ ყველაზე საშიშ და მაღალი დამაზიანებელი ეფექტის მქონე იარაღად ითვლება. 1970-იანი წლების ბოლოს საბჭოთა კავშირში ომსკის მანქანათმშენებელში დაიწყო პროექტზე მუშაობა კოდური სახელწოდებით ობიექტი 694, რომელსაც უნდა შეძლებოდა ვაკუუმური, იგივე თერმობარული ეფექტის ჭურვების მეშვეობით მოწინააღმდეგის გამაგრებული საფორტიფიკაციო ნაგებობებისა და მასში განთავსებული პირადი შემადგენლობის მაღალი პროცენტული მაჩვენებლით განადგურება. გამშვები დანადგარის პლატფორმად თავიდანვე ტანკ T-72-ის შასი შეირჩა, რაც ეფექტურად უზრუნველყოფდა სისტემის მანევრულობას ბრძოლის ველზე. ტოს-1-ის გადატენისთვის გამოიყენებოდა სპეციალური ამწე, რომელიც კრას 355 B-ტიპის მაღალი გამავლობის ავტომანქანაზე იყო დამონტაჟებული. პირველ ვერსიას ეწოდა უკვე ზემოთ აღნიშნული ზედმეტსახელი ბურატინო და მისი გამშვები დანადგარი 30 ლულისგან შედგებოდა. წარმოება 1980-იან წლებში დაიწყო და დიდი ხნის განმავლობაში პროექტი გასაიდუმლოებულად ითვლებოდა. წარმოება ოფიციალურად 1994 წელს შეწყდა და ზუსტი რაოდენობა თუ რამდენი იქნა გამოშვებული უცნობია. 2003 წელს კვლავ მიუბრუნდნენ რუსები ამ იარაღის წარმოებას და უკვე მისი მოდერნიზებული ვარიანტი ტოს-1 ალფა სონცეპიოკი გამოუშვეს, რომელიც წინამორბედისგან მრავალი მახასიათებლით განსხვავდება. პირველ რიგში ვიზუალური განსხვავება ის გახლავთ, რომ პლატფორმად გამოიყენეს T-72 A-ს შანსი, ხოლო 30 ლულიანი გამშვების ნაცვლად 24 გამშვებიანი მოდული დაამონტაჟეს. გაუმჯობესდა ცეცხლის მართვის სისტემა, რადგან მასში მოახდინეს თანამედროვე ბალისტიკური კომპიუტერის ინტეგრირება. ბურატინოსგან განსხვავებით, რომლის სროლის მანძილი 3500 მეტრს არ სცდებოდა, სონცეპიოკს 6 კილომეტრამდე აქვს სროლის სიშორე, ხოლო 2020 წელს რუსებმა წარმოადგინეს რაკეტები, რომლის მოქმედების მანძილი 10 კილომეტრს აღწევს. განვიხილოთ კომპლექსის მახასიათებლები. ტოს-1 ალფას მასით 45 ტონას სცდება. მასში განთავსებულია V-84 ტიპის დიზელის ძრავი, რომელიც 840 ცხენის ძალას გამოიმუშავებს და მაქსიმალური 60 კმ/სთ შეუძლია იმოძრაოს. მანქანის საბრძოლო დიაპაზონი 550 კმ შეადგენს და შეიარაღებულია 24 220 მმ თერმობარული უმართავი რაკეტით, რომლის ძალპი ფარავს 40,000 კვადრატულ მეტრ ფართობს. ეკიპაჟი შედგება 3 წევრისაგან, რომელთაგანაც ერთი მძღოლია, მეორე მემიზნე ოპერატორი და მესამე მეთაური. ასევე ტოს-1 ალფას დამტენი მანქანა განსხვავდება ბურატინოს ანალოგისაგან და ისიც T-72-ის შასიზია განთავსებული. აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს იარაღი სტანდარტულ ქვედანაყოფებს არ აქვს შეიარაღებაში და იგი ძირითადად რადიაციულ, ქიმიურ, ბიოლოგიურ დაცვის ქვედანაყოფებში ირიცხება, რაც მის სპეციალურ დანიშნულებაზე უსვავს ხაზს და თლად კონვენციური ბრძოლებისთვის რომ არ არის შექმნილი, ამას მისი დამაზიანებელი ეფექტიც გვეუბნება. ბურატინო პირველად ბრძოლის ველზე გამოიყენეს საბჭოთა კავშირ ავღანეთის ომში 1999 წელს პანჩირის ხეობის აღებისას. რუსეთის ფედერაციამ გამოიყენა ჩეჩნეთის მეორე ომში, ასევე ერაყის არმიამ 2014 წელს ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ დასახლებულ პუნქტ ალ-ნასრის აღების დროს, 2015 წელს სირიის არმიამ ქურთების წინააღმდეგ, აზერბაიჯანმა სომხების წინააღმდეგ 2016 და 2020 წლებში, ხოლო სონცეპიოკი აქტიურად გამოიყენება უკრაინა-რუსეთის ომში აღმოსავლეთ და სამხრეთ ფრონტებზე. ეჭვიც არ მეპარება, რომ უამრავ მსხვერპლს და დამანგრეველ შედეგს წარმოქმნის ამ იარაღის ფართო გამოყენება ფრონტის ხაზის გასწვრივ, თუმცა კონტრსაარტილერიო ცეცხლისთვის საკმაოდ მოწყვლადია, რადგან მოკლე სროლის მანძილის გამო ახლოს უწევს ფრონტის ხაზამდე მიწევა, რაც არტილერიის მარტივ სამიზნედ აქცევს. რამდენიმე ფოტო ვიდეო მტკიცებულება არსებობს ამ იარაღის უკრაინელების მხრიდან განადგურების შესახებ და ესეც მოწმობს იმას, რომ მიუწვდომელი სამიზნე არ გახლავთ. თუ სროლის შემდეგ დროულად დატოვებს ტერიტორიას, შესაძლოა გაასწროს, მაგრამ ომში ყველა მხარე უშვებს შეცდომებს და მისი განადგურებაც არ არის გასაკვირი ამბავი. ახლა ორი სიტყვა თქვა თავად თერმობარულ საბრძოლო თავაგზე. თერმობარული ბომბი, იგივე აეროზოლური, ანუ ვაკუუმური ბომბი წარმოადგენს ისეთი ტიპის ასაფეთქებელ საშუალებას, რაც მოიხმარს დაცემის რადიუსში არსებულ ჟანგბადს მაღალი ტემპერატურის აფეთქების წარმოსაქმნელად. უმეტესად ამ ტიპის ბომბი ასაფეთქებლად იყენებს მაღალი ოქტანობის საწვავს, როგორიცაა მაგალითად საავიაციო ნავთი,
რომელიც დაცემამდე გარკვეულ მანძილზე გამოიფრქვევა გარკვეულ რადიუსში, ერევა ჰაერს, ხოლო ამის შემდეგ ხდება ინიცირება და წარმოიქმნება მაღალი ტემპერატურა, რაც პირველ რიგში საფრთხეს უქმნის ცოცხალ ძალას, ხოლო შემდეგ შენობა ნაგებობებს თუ ჯავშან ტექნიკას. 2020 წლის მაისის აღლუმზე წითელ მოედანზე ჩამოატარეს ტოს 2 ტასოჩკა, რომელიც კიდევ უფრო ახალი თაობის ცეცხლმტყორცს წარმოადგენს. გავრცელებული ოფიციალური ინფორმაციით 2021 წელს იგი მიიღეს შეერაღებაში და გადაეცა ცენტრალური სამხედრო ოლქის ქვედანაყოფებს, ხოლო 2022 წელს ვითომ გადაისროლეს უკრაინის ფრონტზე, თუმცა ამის შესახებ დადასტურებული ფოტო-ვიდეო მასალა არ არსებობს. Am sistemis განმასხვავებელი ის არის, რომ აქვს 10 გამშვებილულა, რომელიც დევს ბორბლიან შასიზე და ამწეთავად მექანიზმ მანქანაზევია მიმაგრებული, რაც გადატენის დროს აღარ ქმნის დამატებით ამწე საშუალების ქონის აუცილებლობას. Amit ჩვენი ვიდეო სრულდება, მეგობრებო, და თუ მოგეწონათ არხის ჯინაარსი, გთხოვთ დააწვეთ გამოწერის ხილაკს. მომავალ შეხვედრამდე.